მოგესალმებით, ვიწყებთ პირდაპირ ეთერში მუშაობას. ეს არის გადაცემა სათქმელი, მე ირინა ყურუა ვარ. დღეს ბათუმის მერი ლაშა კომახიძე თანამდებობიდან გადადგა. მან არ დაადასტურა ინფორმაცია იძულების შესახებ. თქვა, რომ გადაწყვეტილება დამოუკიდებლად მიიღო. ჩემი მხრიდან ნებისმიერი სხვა გადაწყვეტილება იქნებოდა დამაზიანებელი ქალაქისთვის, მოქალაქეებისთვის და იმ პროექტებისთვის, რაც ქალაქში მიმდინარეობს, განაცხადა უკვე ყოფილმა მერმა. არის თუ არა დამაზიანებელი საკუთარი ამომრჩევლების წინაშე აღებული ვალდებულებების შეუსრულებლობა. ლაშა კომახიძეს ეს არ განუმარტავს. არც ის უთქვამს, ვისთან გამართა კონსულტაციები დედაქალაქში. არც ის თუ რა საკითხებზე გაღრმავდა კონფლიქტი მასსა და რეგიონის მთავრობის თავმჯდომარეს შორის. თორნიკე რიჟვაძესთან დაპირისპირებას მედიის მონაჭორი უწოდა. თუმცა ბუნდოვანი იყო მისი განმარტება იმის შესახებ, თუ რატომ გადაულოცა პოსტი სწორედ აჭარის მთავრობის ადმინისტრაციის უფროსს არჩილ ჩიქოვანს. ვერ მივიღეთ პასუხი იმაზე, თუ რატომ ვერ ხედავს უკვე ამ თანამდებობაზე საკუთარ თავს ხალხის მიერ არჩეული მერი, რომელიც ამომრჩევლებს საქმის ბოლომდე კეთებას და ერთგულებას პირდებოდა. ყოფილი მერისთვის წვრილმანია დეტალები იმის შესახებ, თუ ვისთან გაიმართა მოლაპარაკებები და ვინ გადაწყვიტა მისი ჩანაცვლება არჩილ ჩიქოვანით. ლაშა კომახიძეს არ დაუმალავს და თქვა, რომ საკუთარ თავში გარკვევის პერიოდში იმყოფება. მოკლედ, ბათუმის მერის მოვალეობის შემსრულებელი არჩილ ჩიქოვანი გახდა. ამ დრომდე იგი აჭარის მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი იყო, მანამდე რეგიონის გზების დეპარტამენტის თავმჯდომარე. წინა ხელისუფლების დროს კი სამართალდამცავ უწყებებში მუშაობდა. კიდევ ერთი დეტალი, აუდიტის სამსახურის დასკვნაში არაერთ გადაცდომასა და შეუსაბამობაზეა საუბარი გზების დეპარტამენტის საქმიანობაზე სწორედ იმ პერიოდში, როცა უწყებას არჩილ ჩიქოვანი ხელმძღვანელობდა. საქმეს პროკურატურა იძიებს. თორნიკე რიჟვაძე და არჩილ ჩიქოვანი მეგობრები არიან და რიჟვაძე ჩიქოვანის მეჯვარეა. არჩილ ჩიქოვანს წელიწადზე მეტი აქვს იმისთვის, რომ მერის მოვალეობა შეასრულოს, თუმცა ამომრჩევლის ნების გარეშე. ის ამ თანამდებობაზე ხალხს არ აურჩევია. არჩეული მერი ბათუმს სწორედ წელიწადზე მეტი ხნის განმავლობაში არ ეყოლება. ახალი მერის არჩევა შესაძლებელი იქნებოდა მაშინ, თუ ლაშა კომახიძე თანამდებობას 15 ივლისამდე დატოვებდა. საარჩევნო კოდექსში წერია, მერის უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის შემთხვევაში რიგგარეშე არჩევნები ტარდება მაისში ან ოქტომბერში. თუ მერს უფლებამოსილება 15 თებერვლიდან 15 ივლისამდე შეუწყდა, რიგგარეშე არჩევნები ტარდება იმავე წლის ოქტომბერში, ხოლო თუ მერს უფლებამოსილება 15 ივლისიდან 15 თებერვლამდე შეუწყდა, უახლოეს მაისში. მუნიციპალიტეტის ორგანოების მორიგი არჩევნების წელს მერის რიგგარეშე არჩევნები არ ტარდება. რა მოხდა რეალურად და რა უკავშირდება თუ არა ეს პროცესები მოახლოებულ არჩევნებს. იკვეთება თუ არა ამ პროცესებში პოლიტიკური ზეწოლა. რა გავლენა ექნება მომხდარს თვითმმართველობაზე და რას მოუტანს ქვეყნის ახალგაზრდა დემოკრატიას თვითმმართველ ორგანოში მთავრობის შესვლა. ამ და სხვა საკითხებზე სტუმრებთან ერთად ვიმსჯელებთ. ცხადია, გვინდოდა უფრო მეტი ეთქვა თქვენთვის უკვე ყოფილ მერს, თუმცა მან ბრიფინგზე თქვა, რომ სატელევიზიო ფორმატებში აღარ მიიღებდა მონაწილეობას და ის, რაც მოვისმინეთ, მისი ბოლო კომენტარი იყო ამ თემაზე. ამის შემდეგ მასთან დაკავშირება შეუძლებელი აღმოჩნდა. საკითხზე მსჯელობა არ ისურვა მმართველმა გუნდმაც. ბათუმის საკრებულოსა და აჭარის უმაღლეს საბჭოში არავინ მოიძებნა ქართული ოცნებიდან ისეთი, ვინც დღეს განვითარებულ პროცესებზე ღია ეთერში ისაუბრებდა. თავად არჩილ ჩიქოვანი ახალი ამბების მთავარი გამოშვების კითხვებს პასუხობდა, ამიტომაც ჩვენს ფორმატში მონაწილეობაზე უარი მივიღეთ. თუმცა გვყავს ძალიან საინტერესო სტუმრები. ესენი არიან ირაკლი მელაშვილი, ექსპერტი თვითმმართველობის საკითხებში, კახა გუჩმანიძე, მერის მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარე, მირდად კამანდაძე, საკრებულოს წევრი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან, ასლან ჭანიძე, თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის თავმჯდომარე და მალხაზ ჭკადუა, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ბათუმის ოფისის მენეჯერი. საუბარს დავიწყებთ ახლა საკრებულოს წევრთან მირდად კამანდაძესთან, რომელიც უკვე ჩვენთან ერთად იმყოფება სტუდიაში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა, რომ უპასუხებთ ჩვენ შეკითხვებს. ბატონ მირდად, პირველ რიგში შეფასება იქნება საინტერესო თქვენი მხრიდან. რა მოხდა დღეს და თქვენთვის იყო თუ არა მისაღები და საკმარისის არგუმენტები, რაც მოვისმინეთ უკვე გადამდგარი მერისგან. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით ტელემაყურებელს. დღეს მოხდა სამწუხარო ფაქტი, იმიტომ რომ დღეს საბოლოოდ თვითმმართველობა დასამარდა და ჩვენ შეგვიძლია თქვათ, რომ ქალაქ ბათუმს ინსტიტუტი ასეთი თვითმმართველობის უკვე აღარ გააჩნია. ის რომ ქართული ოცნება მოსვლის დღიდანვე ინსტიტუტებს ებრძვის და ეს ზოგადად არაფორმალური მმართველობისთვის დამახასიათებელია, ეს არ ახალია ამომრჩევლისთვის და ზოგადად საზოგადოებისთვის ცნობილია, მაგრამ ჩვენ თუ გავიხსენებთ ქართული ოცნების ერთ-ერთი ყველაზე ხმამაღალი დაპირება იყო, რომ თვითმმართველობების მაქსიმალური დამოუკიდებლობა, დეცენტრალიზაცია და ასე შემდეგ და ისინი
ამაყობდნენ იმით, რომ საქართველოში ყველა რეგიონში თვითმმართველი მერების გახდა პირდაპირ არჩეული, თუმცა ამ მიმართულებით თავის დროზე დაიწყო ნაბიჯების გადადგმა გვახსოვს პირველად 2010 წელს ავირჩიეთ დედაქალაქის მერი პირდაპირ წესით, მაგრამ დღეს გვაჩვენა ბათუმის მაგალითმა, რომ ბიძინა ივანიშვილის ხელში არჩევნები იქცა ფორმალურად. დღეს ლაშა კომახიძის საქციელმა გვაჩვენა, რომ ქართულ ოცნებას ამომრჩეველი გაიგივებული ყავს საარჩევნო ბიულეტენთან. მას ამომრჩეველი მხოლოდ აინტერესებს არჩევნების დღეს, როდესაც მას ბიულეტენი უჭირავს ხელში. მას შემდეგ არა და ეს შეგვიძლია ჩვენ ცალსახად დავასვათ ბატონ ლაშა კომახიძის განცხადებისგან, როდესაც მან თქვა, რომ მისთვის მნიშვნელოვანია გუნდური გადაწყვეტილებები და მან გუნდთან ერთად მიიღო გადაწყვეტილებები და გუნდი იყო მნიშვნელოვანი. მაგრამ ყველა პოლიტიკოსს უნდა ახსოვდეს, ვინც საჯარო პოლიტიკაში შემოდის, რომ როდესაც საჯარო პოლიტიკაში ხარ, მით უფრო როდესაც პირდაპირ წესით არჩეული თანამდებობის პირი ქვია და ამ შემთხვევაში მერზეა საუბარი, მისთვის მნიშვნელოვანი პირველ რიგში არის ყოველთვის ამორჩეველი. მაგრამ სწორედ ამას ვამბობ, რომ ქართული ოცნებისთვის ამორჩეველი არის მხოლოდ იმ დღეს, როდესაც ბიულეტენი უნდა ჩააგდოს მან საარჩევნო ურნაში. ამის შემდეგ მას ამორჩეველი არასდროს არ ახსოვს. დღევანდელი გადაწყვეტილება იყო იძულების შედეგი, როგორ ფიქრობთ? ბუნებრივია, იძულების შედეგი იყო დღევანდელი გადაწყვეტილება. ჩვენ ამაზე პირველივე დღესვე როგორც კი გავრცელდა ეს საუბარი, მაშინვე გავაკეთეთ განცხადებები და ვთქვით, რომ დაპირისპირების შედეგია, თქვით, რომ იძულებით მიდის, იმიტომ რომ შეუძლებელია ბატონი ლაშა კომახიძის განმარტებაც თავისთავად ცოტა საეჭვო, აი რას ამბობს, ჩემი ეს თუ მე ამ გადაწყვეტილებას არ მივიღებდი, ქალაქისთვის იქნებოდა საზიანო. რას ნიშნავს ქალაქისთვის იქნებოდა საზიანო? ანუ რა მოხდებოდა? ანუ ეს იყო ზუსტად რომ ქალაქისთვის იქნებოდა საზიანო, რომ რაზეც არის საუბარი ლაშა კომახიძეს დაემუქრენ, თუ არ გადადგებოდა ის, მას დაიჭერდნენ. და ეხლა პირდაპირ წესით არჩეული მერის დაჭერა, ახლა მოქმედი მერის, ნუ მესმის ბუნებრივია ერთგვარად ქვეყნისთვისაც არ არის კარგი ზოგადად და ქალაქისთვისაც. მან ცხადია დღეს უარყო ასეთი ბუნებრივია ამას ხმამაღლა არ დაადასტურებდა, რა თქმა უნდა, ეს ნორმალურია, ჩვეულებრივია, საღიაზრის ფარგლებში თუ იმსჯელებთ, მას ეს პასუხი უნდა გაეცა და ის იტყოდა, რომ დაპირისპირებას ადგილი არ ქონია, იმიტომ რომ ლოგიკური რა არის? მისი გადადგომით გაანეიტრალა ეს საფრთხე? არა, მისი გადადგომით. ხომ არ ფიქრობთ, რომ უფრო ღრმად შეიძლება წავიდეს პროცესები და პასუხისმგებლობის ნაწილი სამართლებრივ დონეზე ამით არ გაჩერდეს? მოკლედ, ამ შემთხვევაში ჩემი აზრით, თუ ეს მეორე ხარისხოვანია და ჩვენ საზოგადოებისთვის და ამორჩევლისთვის არ აქვს არსებითი მნიშვნელობა, განეიტრალდა ამით ლაშა კომახიძის უსაფრთხოების საკითხი თუ არ განეიტრალდა საზოგადოებას აინტერესებს ის დაპირებული პროექტები, რომლებიც დაპირდა ბატონმა ლაშა კომახიძემ, რა შესრულდა აქედან. საზოგადოებას აინტერესებს, რომ ლეგიტიმაციის მქონე ადამიანები მართავდნენ ამ ქალაქს. დღეს ლეგიტიმაციის მქონე მიუხედავად კიდევ ერთხელ პიროვნულად ჩემი ძალიან დიდი პატივისცემა ბატონ არჩილ ჩიკოვანს, ის ჩემი მეგობარია, ჩვენ კურსელები ვიყავით, ეს საჯარო ცნობილი ფაქტია და ძალიან კარგი ადამიანია, მაგრამ ის საჯარო პოლიტიკაში შემოვიდა სამწუხაროდ ნაკლები ლეგიტიმაციით და მე ვისურვებდი, რომ ის დიდი ლეგიტიმაციით შემოსულიყო პოლიტიკაში, თუმცა ნუ მისი არჩევანი იყო ეს. დღეს ქალაქს არ ყავს ადამიანი, რომელიც საზოგადოების ლეგიტიმაციით სარგებლობს. ერთადერთი პირი, ვინც შეიძლება ამ კონტექსტში განვიხილოთ, საკრებულოს თავმჯდომარეა, მაგრამ სამწუხაროდ საბოლოო ჯამში საკრებულოს თავმჯდომარე ბატონი სულიკო თებიძე ფეიქ თავმჯდომარედ იქცა. ჩვენ გვახსოვს შაბათ დღეს, როდესაც პირველად გავრცელდა ეს განცხადება, ინფორმაცია მერის გადადგომის შესახებ, გამოვიდა და როგორი კატეგორიული და ომახიანი იყო, რომ რას ბრძანებთო მეო მერთან ქონდა საუბარი, ესე ტყუილიაო და ჭორია და ასე შემდეგო და დღეს სად არის? თქვენ ბრძანეთ ახლა ბატონო მირდათ, რომ ეს ყველაფერი არის საარჩევნო და არჩევნების და ხმის რაოდენობაში სჭირდება და ეს ცვლილებები ამ მიზანს ემსახურება გარკვეულწილად. რა თქმა უნდა არის ამაში ლოგიკა, მაგრამ ამის მიღმა შესაძლებელია ყოფილიყო სხვა უფრო ღრმა კონფლიქტი, ვინაიდან ყოველთვის ნათელია მაგალითად ის, რომ ზურაბ პატარაძის კადრი იყო არჩილ კომახიძე და თავიდანვე არ ჰქონდათ კარგი ურთიერთობა თორნიკე რიჟვაძეს და მას. რისთვის გაწირეს ადამიანი, რომელიც ქართული ოცნების მხარდამჭერი იყო და კანდიდატი იყო არჩევნების დროს? ეხლა კონკრეტულ ფაქტებზე რო ვისაუბროთ, თურისტვის გაწირეს, ეხლა ჩვენ რაღაც უფრო ვარაუდებში უნდა წავიდეთ. ერთ-ერთი ვერსია არის, რომ თავის დროზე რივიერას პროექტზე ლაშა კომახიძეს არ სურდა ხელის მოწერა და მას ძალით მოაწერდნენ. სამწუხაროდ აქაც ვერ გამოიჩინა პრინციპულობა. მაშინ მოავლინეს ზურაბ პატარაძე და მან პირდაპირ ბიძინა ივანიშვილის დავალებით მოთხოვეს, რომ ხელი მოეწერა და მან მოაწერა. ბოლოს იყო ამბასადორის საკითხი, სადა რაზეც ლაშა კომახიძეს ჰქონდა დიახ სკანდალური მესიც, რაზეც ლაშა კომახიძეს საბოლოო ჯამში მას შემდეგ განსაკუთრებით რაც საზოგადოების პროტესტი იყო ძალიან მაღალი ამ პროექტთან დაკავშირებით, ლაშა კომახიძე ასეთი ინფორმაცია გავრცელებული, ამას
ამას ახლა მე ვერ დავადასტურებ და ვერც ვარყოფ, მაგრამ ყველაფერი საეჭვოდ ემთხვევა დროში ერთმანეთს. ეს იყო ბოლო წვეთი, რომ ლაშა კომახიძეს აუთხრეს, რომ უნდა წასულიყო ის თანამდებობიდან. ოღონდ კიდე ერთხელ ვამბობ, თუ ჩვენ გვინდა ნორმალური დემოკრატიული საზოგადოების მშენებლობა, პირდაპირ წესით არჩეულ მერებს, ანუ პიროვნულ კონფლიქტს ჩვენ ვაყოლებთ ქალაქის ინტერესებს. ანუ ვიღაცის ჰაბიტუსი არ მოწონს, ვიღაცა რომელიღაცა თანამდებობაზე არ მოწონს, მაგრამ ჩვენ ეს არ არის პირველი შემთხვევა, ხო? არ არის ათეული თან იცით რა არის ნიშანდობლივი ამ საკითხში? ნიშანდობლივი რა არის, იცით ამ საკითხში, რომ ლაშა კომახიძის გადადგომის საკითხი გადაწყდა, შემდგომ ვიღაცას გაახსენდა, რომ 15 ივლისის შემდეგ თუ გადადგებოდა რიგგარეში არჩევნები არ გვექნებოდა, მე უთხრეს ამ ადამიანს, რომ დაწერე ახლა ორდღიანი შვებულება, შემდგომ დაბრუნდით. მოკლედ, თელი რაღაცა ტრიუკები ჩაატარეს. ამაზე ხო ცხადია, სავარაუდოდ თანხმობა განაცხადა ლაშა კომახიძემაც. ერთია რომ ჩვენ უნდა განვიხილოთ ალბათ და ძალიან ლოგიკურია ის იყო თუ არა იძულება, მაგრამ მეორეა მისი პერსონალური პასუხისმგებლობა. მან არჩევანიც მოუსპო ხომ ამ რჩევას. იმის შესაძლებლობა წაართვა, რომ ისევ არჩეული მერი ყოლოდა. ბუნებრივია და ეხა ეს შედარება უნდა გამეკეთებინა, ზუსტად იქ მივდიოდ რომ ამ დღეებში გადადგა, ასევე იძულების წესით გადადგა ხარაგაულის მერიც. უბრალოდ იმან ცოტა მეტი პრინციპულობა მაინც გამოიჩინა და 15 ივლისის შემდეგ კი არა, 15 ივლისამდე გადადგა, რაც იმას ნიშნავს, რომ იქ არჩევნები იქნება რიგგარეში. აქ ლაშა კომახიძე მოვიდა ძალიან დიდი დაპირებებით, მოდი ვთქვათ პირველ რიგში, რომ საკმაოდ მაღალი პირველ ტურში არჩეული მერი იყო 56%, როგორი წესით ჩატარდა იმ დროს არჩევნები, რა ქმედებები ჩაატარეს არჩევნების დღეს და მანამდე კამპანიის დროს. მოდი ამას თავი დავანებოთ. ოფიციალური დოკუმენტით გვაქვს, რომ ლაშა კომახიძე იყო პირველ ტურში 56% არჩეული მერი და 56% არჩეული მერი მიდის ისე, რომ მოსახლეობას განმარტებას არ აძლევს და მიდის ისე, რომ არჩევანის უფლებასაც უსპობს. თან ამ ტრიუკებში ბოლომდე ჩაყვა ამ პასუხისმგებლობაში მთავრობის თავმჯდომარის. რატომ მოხდაო ეხლა ჩვენ ვსაუბრობთ? ამაზე კიდე ერთხელ ჩვენ ვიცით და საჯარო ფაქტია, საჯაროდ ცნობილი ფაქტია ისა, რომ ცენტრალური ხელისუფლების დონეზე კლანებს შორის დაპირისპირება მიმდინარეობს. იქ არის ცალკე კალაძის კლანია გამოკვეთილი, ცალკე იქ კომახიძე დაუშვათ, იქ ღარიბაშვილი, გახარია, მოკლედ იქაც შიგნითაც სხვადასხვა დაჯგუფებები არის და ამ კლანურ დაპირისპირებებს შორის რიჟვაძის ინტერესებს დამთხევად განვიხილოთ. მოდი ეს საკითხი ამ შემთხვევაში, რომ ეს ინტერესები დაემთხვა ერთმანეთს, თორე აქ ჩვენ არ უნდა განვიხილოთ ეს საკითხი, რიჟვაძე იმ დონის ფიგურაა, რომ თვითონ წიღებს ამ გადაწყვეტილებას. უბრალოდ არა, აქ გადანაწილების პროცესში მოხდა ისე, რომ რიჟვაძის ინტერესები დაემთხვა იმ კლანის ინტერესებს, რომლებიც დღეს დომინირებს ქართულ ოცნებაში. ანუ თქვენ გინდათ გამიჯნოთ, რომ ცენტრიდან არ მოდის ეს ინტერესი ცენტრიდან მოდის, უბრალოდ ცენტრიდან მოდის ზუსტად ის, რომ ინტერესები დაემთხვა. შესაძლებელი ყოფილიყო ამ შემთხვევაში, რომ ცენტრს მოესურვებია, რომ რიჟვაძე გაეშვა და ჩვენ ვნახეთ, ხო, მანამდე წინა თავრობის თავმჯდომარე, მათ შორის ბატონი არჩილ-ხაბაძე, ზურა პატარაძე ორივე წინა საარჩევნო პერიოდებში გაუშვეს და წინა საარჩევნო პერიოდში მაგრამ ვიცით ისინია ერთი პარლამენტშია, ერთი ელჩია. ამ შემთხვევაში გავიგე, მოდი ვნახავთ ახლა ბატონი ლაშა კომახიძეც საწავა, მაგრამ მათთან მიმართებაში ეს კითხვები შედარებით ნაკლებია, იმიტომ რომ ის პირდაპირ მანდატით ხალხისგან არ სარგებლობდა არც ერთი. მაგრამ ლაშა კომახიძესთან იმიტომ არის ბევრი კითხვა, რომ ეს პირდაპირ წესით არჩეული მერი იყო. ეს ადამიანი ანგარიშვალდებული უნდა ყოფილიყო ამორჩევლების წინაშე. მას ამორჩევლებისთვის უნდა მიეცა განმარტებები. მას საკუთარი ამიტომ არის მნიშვნელოვანი ამ საკითხის გამოკვეთაც, რომ სად წავიდა მისი წილი პასუხისმგებლობა და ის გრძნობდა თუ არა კარგად ვის წინაშე იყო ანგარიშვალდებული. მას არ ქონდა ხო ვადა ამოწურული და ჩვენ ვხედავთ ეს არის პოლიტიკური თამაშის ნაწილი, ზეწოლის თუ ამას არ აქვს მნიშვნელობა. მან უარი თქვა აღებულ პასუხისმგებლობაზე არჩევნების გზით. ნდობა ადამიანებმა გამოუცხადეს საკმაოდ დიდმა რაოდენობამ ამორჩევლის და ჩვენ ვხედავთ სხვადასხვა პროცესების და მიზეზის გამო გადამდგარ მერს. იცით ქალბატონინა, აღებულ პასუხისმგებლობაზე უარი მომორჩევლის წინაშე აღებულ პასუხისმგებლობაზე უარი პირველივე წლებში თქვა ბიძინა ივანიშვილმა. ჩვენ ხო ვიცით, რომ ყველა ეს ადამიანი დღეს ვინც ქართულ ოცნებაშია, არის იმიტომ, რომ ქართული ოცნების ხელმძღვანელია ბიძინა ივანიშვილი და თავის დროზე, როდესაც ქართული ოცნება მოვიდა, ახლა ვინმეს ჯერა ისა, რომ ვინმე ხმა თავის დროზე იმას რა ქვია, კობახიძეს, ან ბესელიას, ან ვოლსკის, ან ვინმე ამ ადამიანებს მიცად ხმა. ჩვენ ხო ყველამ ვიცით, რომ ხმა თავის დროზე ქართულმა ოცნებამ მოიგო, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილს გამოუცხადა ნდობა. ეს აღებული პასუხისმგებლობა და ნდობა ბიძინა ივანიშვილმა გაანიავა და ნაცვლად იმისა, რომ ის უამრავი დაპირება, რაც გასცა მან წინასაარჩევნო
საარჩევნო შეესრულებინა, წავიდა და ხეების თრევით იყო შევაჯამებთ, ხეების თრევით დაკავდა ამ პერიოდში და დღეს დენდროლოგიურ პარკით იწონებს თავს. პარკი არ არის ცუდი, მაგრამ მაშინ, როდესაც ხალხს არ შეა, მაშინ, როდესაც შენი საზღვრებიდან ადამიანებს არ იტაცებენ ყოველ დღე. მაგრამ ეს იყო მაგალითი ზუსტად, როდესაც პირველი არჩილში ხმანზეც მინდა აუცილებლად გკითხოთ. ფაქტორი თავრობიდან შემოვიდა თვითმმართველობაში ადამიანი. ჩვენ ვიცით თორნიკე რიჟვაძესთან მისი მეგობრობის შესახებ, ვიცით მისი ბექგრაუნდი, ის იყო სამართალდამცავ უწყებებში, არსებობს პირადი კონტაქტები, პირადი ურთიერთობა, თქვენც ბრძანეთ, რომ თქვენი მეგობარია, მაგრამ ჩვენ მოველით თქვენგან ობიექტურ შეფასებას. რას ნიშნავს თავრობის პირდაპირი გზით შესვლა თვითმმართველობაში? ეს არის თუ არა, ეს აქცევს თუ არა ფიქციად ზოგადად თვითმმართველობის დამოუკიდებლობას? მე ჩემი საუბარი ზუსტად ამით დავიწყო, დღევანდელმა დღემ საბოლოოდ დაადასტურა, რომ თვითმმართველობები ჩვენ აღარ გვაქვს და ეს არაფორმალური და ოლიგარქიული მმართველობის დროს დამახასიათებელია, რომ ამ დროს არავითარი ინსტიტუციები არ ფუნქციონირებენ. თავრობის პირდაპირი შემოსვლა მარტო ამ ნაბიჯით კი არ არის გადაწყვეტილი. ჩვენ გვახსოვს თავის დროზე ლაშა კომახიძეს ფარული ჩანაწერები გავრცელა ერთ-ერთმა ტელეკომპანიამ, სადაც ლაშა კომახიძე პირდაპირ ამბობს, რომ ის მის, ანუ მერიისთვის კანონმდებლობით მიკუთვნებულ საკითხს, რომელიც ავტონომიურად ცალსახად თვითმმართველობელი ერთეულის კომპეტენცია, ამას ვერ წყვეტს, იმიტომ რომ თორნიკე რიჟვაძემ აიძულა ის, რომ გადაწყვეტილება ამ საკითხებზე გადაწყვეტილება მასთან უნდა წასულიყო და ის ურჩევდა იმ ბიზნესმენს, რომ ერთ-ერთ ბიზნესმენს, რომ ამ გზის გადასაჭრელად თბილისში, ანუ არალეგალურ ვისკენ მოუწოდება. ტენდენცია რასაც გაგრძელდება ტენდენცია პოლიტიკური მიზნებისთვის თვითმმართველობის გამოყენებას გაგრძელდება თქვენ უკვე. ხო და კიდე ერთხელ ვამბობ, ტენდენცია ბუნებრივია გაგრძელდება და გრძელდება. ახლა არ ვიცი, შეიძლება არჩევნებამდე კიდე ერთი მერი გადადგება თუ არა, არ ვიცი, მაგრამ საბოლოო ჯამში ტენდენცია იმას აჩვენებს, რომ ოლიგარქიულ მმართველობის დროს ინსტიტუციები არ ფუნქციონირებენ. ოლიგარქიული მმართველობის დროს ყველა გაცემული სიტყვა ტელეეკრანის წინაშე არის კეკლუცი ამომრჩეველთან და როგორც კი ტელეეკრანს ცილდებიან პოლიტიკოსები, ამის შემდეგ ისინი უკვე პასუხისმგებლობას კარგავენ ამომრჩევლის წინაშე და ამომრჩეველი მხოლოდ არჩევნების წინ ახსენდება. მადლობა, ჩვენ ყველანი ერთად ნახავთ, როგორ განვითარდება მოვლენები, თუმცა ფაქტი მთავარი მოსახდენი უკვე მოხდა. მადლობა, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ჩვენი სტუმარი იყო მირდათ ქამადაძე, ბათუმის საკრებულოს წევრი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. ქართული ოცნების კანდიდატი ლაშა კომახიძე ბათუმის მერად 2017 წლის ოქტომბერში აირჩიეს. მას ამომრჩეველთა 55%-ზე მეტის მხარდაჭერა ჰქონდა. ამის შემდეგ ცხადია, ბევრი კითხვა დარჩა პასუხგაუცემელი, რა მოხდა გუნდში რეალურად და რატომ გაწირეს კომახიძე. ახლა ჩვენ შეგვიძლია მერის მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარის შეფასებები მოვისმინოთ. კახა გუჩმანიძეა ჩვენი სტუმარი. საღამოშვიდობისა, მადლობა რომ უპასუხებთ ჩვენ შეკითხვებს. პირველ რიგში მინდა შეფასება გთხოვოთ, რაზე მეტყველებს დღეს განვითარებული პროცესები. თვითმმართველობის დამოუკიდებლობა ჯერ კიდევ მხოლოდ საკანონმდებლო აქტებში ჩაწერილ ნორმებად რჩება, კახა? რჩება სამწუხაროდ ისევ და ისევ ფურცელზე დაწერილ ინსტიტუციად. დღევანდელი აქტი მეტყველებს და ის ფაქტი, რასაც დღეს ჰქონდა ადგილი, ეს არის, მე ვფიქრობ, პირწმინდად დავეთანხმები ბატონ მირდაც დასამარება ინსტიტუციისა, რასაც ზოგადად თვითმმართველობა ქვია. თავად ქმედებას მე ვაფასებ როგორც უპასუხისმგებლობას. როდესაც ადამიანი იწყებ პრესკონფერენციას იმით, რომ ხარ პირდაპირი წესით არჩეული მერი, რომელმაც 56% მიიღე და ათეულობით 1000 ადამიანის ნდობის ხარჯზე მიიღეს ნდობის ვოტუმი, მინიმუმ გაქვს პასუხისმგებლობა მოქალაქეების წინაშე. მიუხედავად იმისა, ჩემთვის არა ამ წუთში არ არის ამ მომენტში განხილვის საგანი, როგორ მოხდა არჩევნები, რამდენად ეს იყო ყველაფერი მოწოდების სიმაღლეზე და იმ წესების დავანებოთ ამას ეხლა თავი ეს სხვა განხილვის საგანია, უბრალოდ ვამბობ, რომ მიუხედავად იმისა, რომ არასდროს ვითვლებოდი ლაშა კომახიძის მხარდამჭერთა რიგებში. მიუხედავად იმისა, რომ ქონდა სხვადასხვა პოლიტიკური დიამეტრალურად განსხვავებული სიმპათიები, როცა საქმე ეხება სიმართლეს და ინსტიტუციას, მე არასდროს არ დავიხე უკან და ვიტყვი იმას, რასაც ვფიქრობ. ვფიქრობ, რომ დღევანდელი საქციელი ჩვენი ყოფილი მერისა იყო უპასუხისმგებლობა. ვფიქრობ, ის ადამიანები, რომლებიც იდგენ ამ
შავი თედრზე ნაკერი იაფასიანი კლოუნადის უკან. არიან ადამიანები, რომლებიც ძალიან ცუდად ამ შემთხვევაში მარცხით დაასრულებენ პოლიტიკურ კარიერას. ყველა ის ვინც იყო ამის მონაწილე და ვინც მოვიდა და ინფორმაციას მოველით, თქვენ იყავით მრჩეველი, მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარე, იცოდით თუ არა იმის შესახებ, რაც იგეგმებოდა, ჰქონდათ თუ არა ინფორმაცია მასსა და თორნიკე რიჟვაძეს შორის დაძაბულობა რა ეტაპზე, რა სტადიაზე იყო, რა ტიპის ურთიერთობა გქონდათ მასთან? ეს იყო მხოლოდ ფორმალური, მხოლოდ ოფიციალურ დონეზე ურთიერთობები თუ თქვენ როგორც მრჩეველი რას გვეტყვით უფრო მეტს მომხდარის შესახებ და თავად ლაშა კომახიძის შესახებ? ჩვენ გქონდა მხოლოდ მეც და არა მხოლოდ მე მთლიან საბჭოს ფორმალური საქმიანი ესე ვთქვათ ურთიერთობა ჩვენ საკუთარი დელეგირების ფარგლებში მოქმედებდით პირდაპირ გეტყვით რომ მე მასთან არ მაკავშირებდა რაიმე ტიპის სხვა სენტიმენტები ან უფრო ვთქვათ მეგობრობა აქედან გამომდინარე პირდაპირ გეტყვით რომ მეც ვეყნობოდი იმ უარულ ჭორებს რაც მანამდე ანონსდებოდა სოციალურ ქსელებისა და ესე ვთქვათ ტელევიზიის და მასმედიის საშუალებით ეს იყო ჩემი ინფორმაცია მე მასთან პირადი კომუნიკაცია გულწრფელად გეტყვით არ მქონია. როდესაც დაანონსდა მე ჩემი პოზიცია ამასთან დაკავშირებით დავაფიქსირე წინსწრებად, მიუხედავად იმისა, რომ ფაქტი არ იყო დადასტურებული და განვაცხადე, რომ თუ კი ეს რაც ანონსდება იქნება სიმართლე, პირწმინდად იქნებოდა დასამარება იმ ინსტიტუციისა, რომელიც დემოკრატიის უმთავრესი პოსტულატია. თვითმმართველობის საქმიანობა რომ დამოუკიდებელი არ იყო, ამის მაგალითი აი ახლო წარსულში იყო მერის წერილი საკრებულოს თავმჯდომარის მისამართით. არა მოიღო ამბასადორი ბატონო სულიკო, ეს ესეთი სკანდალური ფრაზა იყო, მოკლე ტექსტური შეტყობინება, რომელიც მიიღო სულიკო თებიძემ. ეს შეტყობინება და ფაქტი იმთავითვე შეფასდა სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან უფლებამოსილებისა და საქმიანობაში ჩარევად. ახლა ხედავთ, რომ არჩეული მერის შეცვალეს მთავრობის ადმინისტრაციის უფროსით. არის თუ არა მთავრობის შესვლა თვითმმართველობაში და ეს პროცესები ძალადობრივი თვითმმართველობაზე როგორც ინსტიტუციაზე ზეწოლა და რას მოუტანს ეს ქვეყანას? გეპასუხებთ. ცალსახად ცხადია, მერის დღევანდელი პრესკონფერენცია დადასტურდა პრინციპში, რომ მასზე განხორციელდა ზეწოლა, იძულება და შანტაჟი. ყოველ შემთხვევაში თქვენ ასე გაიგეთ ის მე გავიგი ასოციაცია რაც მე შემექმნა და აღმოჩნდა რომ ბატონ მირდაცაც იგივე ასოციაცია შეიქმნა, ადგილი ჰქონდა შანტაჟს, დაშინებას, იძულებას, დამერწმუნე წარმატებული მერები ესე არ მიდიან. რაც შეეხება თქვა რა ფორმით იყო ეს, ან რა იყო ამის წინაპირობა, მე ამაზე გამიჭირდება ვიმჩელო. მე შემიძლია შევაფასო არსებული მოცემულობა. ის რომ მუნიციპალიტეტის მერი არ იყო ქარიზმატული დამოუკიდებელი პოლიტიკური ფიგურა, ამის ილუზია მე არც არასდროს არ ქონდა. რა თქმა უნდა, ლაშა კომახიძე არ ყოფილა დამოუკიდებელი მოთამაშე, ან თუნდაც იმ დონის დამოუკიდებელი პოლიტიკური ფიგურა, როგორც თქვა ამ ჩვენს მოცემულობაში ქვეყანაში არის მაგალითად კალაძე. კომახიძე არ ყოფილა მსგავსი, მოდი ვთქვათ. არც იმ ეფექტურობით და რეიტინგულობით გამოირჩეოდა სავარაუდოდ. თუმცა სულაც არ არის ეს წინაპირობა იმისა, რომ მისი ჩანაცვლება მოხდეს დანიშნული მერით. მოდით შევაფასოთ სიტუაცია. ის რომ ეს ყველაფერი არის პირწმინდა დადგმული მაპატიეთ გამოთქვისთვის კლოუნადა, ამაც ხაწყობს ის ფაქტი, რომ შეეძლო კომახიძეს გადამდგარიყო 15-ში და მაშინ ბათუმს ეყოლებოდა კანონით გათვალისწინებული. ანუ მანაც მიიღო ამ გარიგებაში მონაწილეობა. ცხადია, აი დაგიდასტურებთ რომ მიიღო. კანონიდან გამომდინარე, მათო 15 რიცხვში მიმდინარე თვის 15 რიცხვში დაეწერა განცხადება და წამოსულიყო და გადამდგარიყო, უნდა ჩატარებულიყო კანონით ეგრეა, მოგეხსენება ჩატარებულიყო არჩევნები. თუმცა თვითონ თავად ახდა მონაწილე იმისა, რადგან 15-ის შემდგომ გადადგა დანიშნა ვიცე-მერი, თვითონ გადადგა და მოგესალმებით კანონის ეს. კი ბატონო, რას ფიქრობთ ბატონო ხა რა მიიღო მან საპირწონედ, აი რატომ დათანხმდა? მე ეჭვი მაქვს რომ არც არაფერი. მე ეჭვი მაქვს რომ განსაკუთრებული არაფერი, მისი საუბრიდან გამომდინარე რა ასოციაციას გამიშთა მე. მისი კარიერისთვის, მისი ბექგრაუნდისთვის, მისი CV-ისთვის, ამომრჩევლის წინაშე მისი ფიგურისთვის ეს ხომ მისი ძალიან დამაზიანებელია. მე ყოველთვის ვამბობ, რომ პიროვნული პრინციპულობა და ღირსება ყველაზე ტოტალიტარულ რეჟიმებშიც კი ფასდება. თუნდაც ეს იყოს ოლიგარქიული რეჟიმი. ადამიანს უნდა გაგაჩნდეს პრინციპულობა და ღირსების განცდა. განსაკუთრებით კი პასუხისმგებლობა. მიმაჩნია, რომ ის რაც გაკეთდა არის პირწმინდა ვიმიორებ უპასუხისმგებლობა, ეს ყველაფერი იყო დადგმული კლოუნადა და ეს დასტურდება კიდეც იმ ფაქტებით, რასაც ჩვენ გვაქვს ადგილი და ბათუმმა მეორე ქალაქი საქართველოში, თავისი სიდიდით, თავისი სიმძლავრით ყავს ამ მოცემულ ეტაპზე დანიშნული მერი. თან ყველაზე საინტერესო ფაქტი. ჩვენ ვცხოვრობთ რეგიონში, რომლის ხელმძღვანელი არის რიჟვაძე
და ქალაქის მერი კიდე რიჟვაძის მეჯვარია. თუ პირიქით რა მნიშვნელობა აქვს მეჯვარეობა აქვს ერთმანეთში. რამდენად ადეკვატურად გეჩვენებათ 21 საუკუნეში, კონდეს პრეტენზია დემოკრატიულობაზე, მე არც ერთ პიროვნულად არ ვეხები, იმიტომ რომ არც ერთი ჩემთვის საინტერესო ადამიანი პიროვნულად არ არის, უფრო მეტი ჩიქოვანთან უფრო მეტი ურთიერთობა მაკავშირებს. მაგრამ ფაქტი არის სხვა, მოცემულობა, როცა ჭეშმარიტება დგას ყველაზე უფრო მაღლა. დღეს ვცხოვრობთ მოცემულობაში, სადაც რეგიონში ყავს მოყვრები ხემძმანელად და ნათესავები ხემძმანელად და ქალაქის მერად. თან დანიშნულებლად უკაცრავად ბოდიშვიხდი. არ ამგონია რომელიმე ბათუმელს ძალიან ეჭვმეპარება ოცნების ძალიან დიდ აქტივს სიამოვნებდეს ის, რომ ყოველგვარი დამაჯერებელი მიზეზების გარეშე მიდის მერი, მაშინ გითხარით რომ იყო მერი, რომელიც იყო წარუმატებელი, ვერ შეძლო გვეუბნება მიზეზად, რომ მივდივარ, იმიტომ რომ არ შეექმნას პრობლემა და უკეთესად განვითარდეს და უკეთესი, ესე ვთქვათ, სვლელობა მიეცეს დაწყებულ პროექტებს. ანუ რა გამოდის? აბსოლუტურად გაუგებარია ჩემთვის მსგავსი. ჯობდა მოემიზეზებინა ავადმყოფობა, მოემიზეზებინა რაღაც სხვა, მაგრამ მსგავსი მომიზეზება მეწმუნეთ საკუთარი ღირსების შელახვის უპასუხისმგებლობა ჩემ გადასახედა და არ ამგონია ამაში შინაგანად ყველაზე, ესე ვთქვათ, თავგამოდებული მომხრეებიც კი არ მისახურებენ ბატონო, რომ შევაჯამოთ, ბატონ კახა, აი, მისი პერსონალური პასუხისმგებლობა, პერსონალური წილი ამ შემთხვევაში, ამ მომრჩევლების წინაშე, როგორია ჩვენ დღეს ასეთი ფრაზაც მოვისმენთ, რომ მას სურს საკუთარი თავი მოიაზროს სხვა სფეროში, საერთაშორისო პროექტებში. უცნაურია, როცა არჩეული მერი ამ არგუმენტებს ასახელებს. დიდი ალბათობით არ იქნება საპარლამენტო სიაში. წილზეც გითხარით და დაგემშვიდობებით. დიდი ალბათობით კომახიძე არ იქნება ალბათ არც საპარლამენტო სიაში. მე შეფასება პრინციპში ამ ყველაფერს უკვე მივეცი, ეს არის მე კიდევ ერთხელ მინდა განვაცხადო დღეს ერთ ტელევიზიის ეთერით განვაცხადე პირდაპირ ეთერში. ეჭვმეპარება რომ დემოკრატიული ინსტიტუტებიდან, მესამე სექტორიდან, საერთაშორისო ინსტიტუტებიდან, საელჩოებიდან, სხვადასხვა სახელმწიფოს მსგავს ინფორმაციას ფლობენ ყველანი და ამას მოყვეს ადეკვატურად დადებითი შეფასება. მე ამის ძალიან ეჭვმეპარება. რატომღაც გონია რომ ის იდეები, ის სცენარი რაც დაიწერა არის აბსოლუტურად დილეტანტიზმის პიკი და ვინც ეს დაწერა დამერწმუნეთ არჩევნებზე მიიღებს ძალიან ცუდ შედეგს და დამერწმუნეთ ძალიან ცუდ შედეგს. და მინდა გითხრათ რომ პირადად მე სულ მოკლედ დავაფიქსირებ ჩემს პოზიციას. მე რომ ყოფილიყავი ქალაქის მერი, გეტყვით რომ მე არ წავიდოდი. მე რომ ყოფილიყავი ქალაქის მერი, მე ექნებოდა განცდა იმისა, რომ წლების მერე, როდესაც ჩემი შვილი დაგუგლავს და ნახავს თუ რატომ წავიდა მამა მერობიდან ყოველგვარი თითიდან გამოწვეული მიზეზების გამოისობით, ჩემთვის იქნებოდა ეს შეურაცხყოფელი ღირსების შემლახველი და ის რაც ჩემთვის როგორც პიროვნების უპრინციპოების გამოხატული. ეს არის ჩვენ ვცხოვრობთ მოცემულობაში, სადაც პრინციპებს ნიველირებას უკეთებენ, მოხდა ნიველირება თვითმმართველობა და ჩვენ ვცხოვრობთ მოცემულობაში, სადაც ღირსეულ ადამიანებს გასახანი ნაკლებად ეძლებათ. მადლობა რომ უპასუხეთ ჩვენს შეკითხვებს. დაგემშვიდობებით, მაყურებელს კი ვეტყვი რომ ჩვენი სტუმარი იყო ბათუმის მერის მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარე კახა გუჩმანიძე. ბათუმის მერი არ არის პირველი, რომელიც საკუთარი განცხადების საფუძველზე ტოვებს თანამდებობას. იგივე სცენარით გადადგა ხულოს მერი 2 წლის წინ, 2018 წლის 17 ოქტომბერს, საპრეზიდენტო არჩევნებამდე 11 დღით ადრე. გოჩამელაძეს არ განუმარტავს, რატომ მოუნდა პოსტის დატოვება არჩეულ მერს, რომელსაც ამ მომრჩევლის 58%-ზე მეტმა დაუჭირა მხარი. ლაშა კომახიძის გადადგომის შესახებ ინფორმაციის გავრცელების შემდეგ მან სოციალურ ქსელში დაწერა: ლაშა კომახიძე განათლებული ადამიანი, ღირსეული ბათუმელი, გამოცდილი მენეჯერი და ბათუმის მოსახლეობის უმრავლესობის ნდობით არჩეული კარგი მერია. ჩვენ მაინც არ ვიცით ბოლომდე რის გამო მოხდა ამ ადამიანების მიერ არჩეული თანამდებობების დათმობა. ერთადერთი შემთხვევა იყო თუ არ ვცდები იმერეთში, როდესაც მერმა პირდაპირ დაასახელა ჭიათურის მერმა პირდაპირ დაასახელა დევნაზე როცა იყო საუბარი ადგილობრივ პოლიციასთან და უსაფრთხოების სამსახურთან დაპირისპირება დაასახელა საკუთარი პოზიციის დათმობის და გადადგომის მიზეზად. ეს იყო პრინციპში რაღაცნაირად მაშინ დავინახეთ თუ რა ძალა შეიძლება გქონდეს პოლიციურ დანაყოფებს და უსაფრთხოების სამსახურებს ადგილობრივი თვითმმართველობის მუშაობაში. მე არ დაგიმალავთ, ეხლა ჩვენ ძალიან მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს სხვადასხვა მუნიციპალიტეტის მერებთან და ისინი ღიად საუბრობენ ხოლმე ჩვენთან. ყოველ შემთხვევაში იციან რომ რაღაცნაირად
შეიძლება ამ თემებზე საუბარი, სწორედ იმიტომ, რომ ჩვენ შემდგომ დავიწყოთ გავაგრძელოთ თვითმმართველობების ასე ვთქვათ, მეტი დეცენტრალიზაციის და გაძლიერების პროცესი, ადვოკატირება ამ პროცესის უпростоრად, როგორ ერევიან სხვადასხვა სახელმწიფო შტოების წარმომადგენლები მათ საქმიანობაში, როგორ თხოვენ ხოლმე საჭირო კადრების დანიშვნას, მათთვის საჭირო კადრების დანიშვნას და ასე შემდგომ, ანუ დახურულ შეხვედრებზე, როდესაც ვთქვათ, დეცენტრალიზაციის სტრატეგია მუშავდებოდა, მერები საუბრობდნენ იმაზე, რომ სრულიად გაუგებარია სამხარეო ადმინისტრაციის ეგრეთ წოდებული რწმუნებულ გუბერნატორების ინსტიტუტის საქმიანობა ხშირ შემთხვევაში, რომ რესურსები არ ყოფნით და ასე შემდეგ. ეს არის ოფიციალური მხარე, მაგრამ არაოფიციალური მხარე, რაც უმეტეს შემთხვევაში სამწუხაროდ ხდება ხოლმე ასეთი გადაწყვეტილებების მიღების საფუძველი არჩეული მერების მხრიდან რჩება გაუგებარი. დღეს 160,000-იანი ეს განმარტებები არის ნაკლებად 160,000-იანი მოქალაქე 160,000-იანი ქალაქის მერი გადადგა 12 თუ 16 წუთი ისაუბრა ჟურნალისტებთან და ერთადერთი ფრაზა თქვა, რომელსაც შეიძლება ჩვენ სამოქალაქო აქტივისტები, დამკვირვებელი ორგანიზაციები, მოქალაქეები ჩავეჭიდოთ, რომ მე რომ ეს ნაბიჯი არ გადამედგა, დამაზიანებელი შედეგი იქნებოდა. რას ნიშნავს ეს? ანუ ვინ დააზიანებდა, როგორ დააზიანებდა, ვინ არიან ის ადამიანები, რომლებიც მზად არიან, რომ ბათუმი დააზიანონ? გამოჩნდა იძულების კი, ბათუმი დააზიანონ იმის გამო, რომ ბათუმის მოსახლეობის 56%-ის მიერ პირველივე ტურში არჩეული ლაშა კომახიძე არ გადამდგარიყო. ანუ, როდესაც ადამიანი ამბობს, რომ სახელმწიფო მოღვაწედ რჩება რაღაცა გუნდის ერთგულად და პირველ რიგში მოქალაქეების ერთგულად, თუ მოქალაქეების ერთგულად რჩები, მაშინ უნდა ილაპარაკო იმაზე, რომ ვიღაც არსებობს, რომელსაც მიაჩნია, რომ არჩეული მერის ზემდგომია, უფროსია და თურმე დააზიანებს ქალაქს თუ შენ არ გადადგა. ვიმსახურებთ უფრო მეტ განმარტებას, ვიდრე ეს იყო დღეს მოცემული. მადლობა, დაგიბრუნდებით ბატონ მალხას. ბატონ ასლან, თქვენ მინდა გკითხოთ, აი ეს ფრაზა, რაც არის ალბათ საგულისხმო და არ უნდა დარჩეს ყურადღების მიღმა საზოგადოების პირველ რიგში. როდესაც მერი ამბობს, რომ ნებისმიერი სხვა შემთხვევა, მისი გადაწყვეტილება თუ იქნებოდა სხვაგვარი, ეს შეიძლება ყოფილიყო დამაზიანებელი ქალაქისთვის და იმ პროექტებისთვის, რაც ახლა მიმდინარეობს. რა გაიგეთ თქვენ ამით? რა უთხრა საზოგადოებას დღეს? ეს იყო შეფარული ტექსტი, მაგრამ რა რისკები დაინახეთ თქვენ? მოგესალმებით მაყურებელს. პირდაპირ იყო ნათქვამი, რომ ეგ გადადგომა არ იყო მისი სურვილი პირველ რიგში. მეორე რიგში ის ამ ფრაზით თითქოს და გამოხატავდა პოზიციას, რომ ანგარიშვალდებულია მოქალაქეების წინაშე და ამიტომ ეს ფრაზა თქვა. ხო, ნუ თქვა, მაგრამ შეიძლება ამ ფრაზას არანაირი საფუძველი არ ქონდა, უბრალოდ რაღაცით გაილამაზებია თავისი გადადგომა და გარკვეულწილად შეიძლება ეს ფრაზა წარმოთქვა, იმიტომ რომ მაშინ თუ აი ესეთ რაღაცას ამბობ, უნდა იქონდეს ამას გაგრძელება, ხო? რას ნიშნავს? ეს ქალაქი ხო არ არის ლაშა კომახიძეს ან რომელიმე ხელისუფლების, ხო? ეს ქალაქი არის მოქალაქეების, რომელიც ცხოვრობენ ამ ქალაქში. აირჩია და თან განაცხადა პრეს-კონფერენციის დროს დასაწყისშივე განაცხადა, რომ 56%-ით გამარჯვებული. აი დიდი ბოდიში, მაგრამ ძალიან დიდი უპასუხისგებლობა იმ 56%-ის მიერ, იმიტომ რომ შეურაცხყოფილი დარჩა საზოგადოება, როდესაც აი გაუგებარია თუ რა იყო მიზეზი გადადგომისა. ყველამ კარგად იცის, რომ ეს არ იყო მისი ნებასურვილი და ამაზე მე მგონი ყველა შეთანხმდა, იმიტომ მედია საშუალება წინასწარ აჟღერებდნენ, რომ ლაშა კომახიძე გადადგებოდა, მაგრამ იმის გამო რომ შემცვლელი წინასწარ იყო დასახელებული. არა, შემცვლელიც იყო ორ კანდიდატზე იყო საუბარი, მაგრამ იმის გამო რომ არჩევნები არ ჩატარებული იყო საპარლამენტო არჩევნების ერთად, ანუ მერის არჩევნები, უბრალოდ გამოყენებული იყო ეგრეთ წოდებული ხრიკი, რომელიც თქვა 3-4 დღე, ანუ 15 ივლისის შემდეგ გადატანა მოხდა. ანუ ფრაზაზე რომ დავასრულო, ბატონ ლაშამ უნდა გააგრძელოს ეს ფრაზა, ან ჩემთვის არაფრის თქმელი არა, უბრალოდ ამ შემთხვევაში რაღაცნაირად თავის გამართლებას ვცდილობდა, იმიტომ თან აყოლებს, რომ
რა ვიცი, გუნდის ერთგული რჩება ამის და ამიტომ ერთმანეთთან კავშირში ეს ორი ფრაზა არ არის, იმიტომ რომ როდესაც მადლობას უხდი პარტიას, მადლობა, მაგრამ აქვე ამბობ, რომ იცი მე რო არ წავსულიყავი, ქალაქი დაინგრებოდა ხო უტრირებას ვახტენ, მაგრამ ესე გამოდის, მაშინ რა გამოდის ახლა გმირია ამ შემთხვევაში მერი, სხვა გზა არ ქონდა რომ წავსულიყო. ანუ საომარ მდგომარეობაში უნდა ჩამდგარიყავი, თუ არ წავიდე. აი როცა პასუხისმგებლობაზე დაუსვეს მას კითხვა, რომ ამ მომრჩევლების წინაშე აღებულ ვალდებულებებს რას უშვებოდა და რატომ usპობდა არჩევანის საშუალებას, მან თქვა ესეთი რამ, რომ თუ ასეთი მნიშვნელოვანი არჩევნები, მნიშვნელოვანესი არჩევნები მოდის ახლა, თუმცა 10 თვე რაც დარჩა ბუნებრივად თვითმმართველობის არჩევნებამდეო, ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ სტაბილურად გაგრძელდეს ის პროექტებიო. აი აქ რისი ამოკითხვა შეიძლება. ერთი არის რომ ჩვენ ვსჯელობთ ახლა იმაზე იყო თუ არა იძულება, მაგრამ ფაქტია რომ ლაშა კომახიძემ არ მისცა ამ მომრჩეველს იმის საშუალება რომ ხელმეორე დაერჩია მე. ამიტომ ბატონო ახლა თქვენც და აუცილებლად თქვენი აზრით მაინტერესებს. პასუხისმგებლობის ნაწილში როგორ უნდა დადგეს ახლა საკითხი? მე ვფიქრობ რომ აქ სამართლე ერთი დღე იყო ხო პრინციპში რითაც მიეცემოდა ამის საშუალება ამ ჩვენ ეს სცენარი დაახლოებით მსგავსი სცენარი ვნახეთ მალევე როგორც კი ზურა პატარაძე შეცვალა თორნიკე რიჟვაძემ რამდენიმე თვეში რიჟვაძის მოსვლიდან გოჩა მელაძე წავიდა შვებულებაში მივიდა დაბრუნდა რამდენიმე დღეში საკუთარ ოფისში მანამდე ხულოს პოლიციის უფროსმა დაწერა განცხადება წასვლაზე გოჩა მელაძემ გადააყენა საკუთარი მოადგილე მოიყვანა ვიცემერად პოლიციის ყოფილი შეფი და თვითონაც წამოვიდა ანუ ამით პრაქტიკულად გააკეთა რაღაცა ისეთი სულა, რითაც უზრუნველყო ბატონი ვახტანგ ბერიძის მოსვლა ქალაქის მერის მოვალეობის შემსრულებლად და შემდგომ ვახტანგ ბერიძე აირჩია კიდევაც. ოდნავით ცვლილება ვიხილეთ, ხო დღეს? აქ დაახლოებით იგივე მოხდა, ჩვენ ვსაუბრობდით ძალიან აქტიურად იმაზე, რომ ლაშა კომახიძის წასვლა იქნებოდა აი ამ სცენარის გამეორება, როდესაც რაც უკავშირდებოდა თორნიკე რიჟვაძეს, მაგრამ ასეთი სიზუსტით თუ განმეორდებოდა შვებულების თემა, მე უბრალოდ ცოტა შემოქმედებით მიდგომას ვურჩევდი ამ ადამიანებს, იმიტომ რომ პრაქტიკულად ჩვენ 3-4 კვირის წინ ვიწინასწარმეტყველეთ და დავდეთ სცენარი და მათ შორის მერის მოვალეობის შემსრულებელზეც საუბრობდა მედია არასამთავრობო სექტორის, რომ ეს იქნებოდა მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი. ახლა რამდენიც არ უნდა ვისაუბროთ ჩვენ იმაზე, რომ თორნიკე რიჟვაძე არ არის ჩარეული ამ საკითხში დიდი ბოდიში, მაგრამ ადმინისტრაციის უფროსი მოვლენილი ვიცე-მერად ახლა ასეთი საკითხები აწყდება მთავრობის თავმჯდომარის გარეშე და ამ თვითმმართველობების პრობლემა ბატონი ირაკლი ძალიან კარგად საუბრობდა, იმიტომ რომ იშვიათია ქვეყანაში ადამიანი, რომელიც ისე ერკვეობდეს და თან გულშემატკივრობდეს თვითმმართველობებს, როგორც ირაკლი მელაშვილია და სულ მართლა ვფიქრობ, რომ ალბათ სულ 2,000 ადამიანი შეიძლება იყოს ამ ქვეყანაში, ვისაც მართლა სჯერა და გულშემატკივრობს თვითმმართველობებს, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად დღესაც დარაიონება გვაქვს ჩვენს მეხსიერებაში და ჩვენ სამუშაო ასე ვთქვათ სპეციფიკაში და ხშირ შემთხვევაში ცენტრალური ხელისუფლება იქნება თუ ავტონომიური ხელისუფლება ამას რაც არჩეულ მერებს კი არ აღიქვამს სრული ლეგიტიმაციის მქონე პირებად. არამედ რაიკომის მდივნებად, რომელმაც უნდა შეასრულოს პარტიული დავალება, რომელმაც უნდა მოიტანოს ბევრი ხმა. მაგრამ ეს მხოლოდ ისტორიული მეხსიერება, აი რატო შემორჩა, აი რატო არ არის ცვლილებები? იმიტომ რომ არც ავტონომიის დონეზე და არც განსაკუთრებით ცენტრალური ხელისუფლების დონეზე არ უნდა არც ერთ მართლ პარტიას რომ გაუშვას ძალაუფლება ხელიდან. როცა ადგილობრივ მერიას ექნება მეტი ქონება, მის ტერიტორიაზე არსებული მეტი ქონება, როცა მას დარჩება მეტი გადასახადი, როცა მას ეყოლება უკეთესი კადრები, მას არ ექნება ისეთი შეზღუდული, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ძალა, როგორც დღეს არის. და არ იქნება მოწყვლადი. არ იქნება მოწყვლადი და ლაშა. არ იქნება იძულებული გაატაროს სხვა უფრო გამბედავი ადამიანი, მე როგორც ბათუმის გულშემატკივარი და მოქალაქე ვამბობ ამას. სხვა უფრო გამბედავი ადამიანი ალბათ არათუ დღეს, არამედ რამდენიმე თვით ადრე დაიწყებდა იმაზე საუბარს, რომ რატომ არის მასა და მთავრობის თავმჯდომარეს შორის მაგრამ ეს ასე არ დაპირისპირება. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც მინდა ვისაუბრო, ეს არის საკრებულოს პასუხისმგებლობის საკითხი. კი ბატონო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აი პასუხისმგებლობაზე მკითხეთ და როგორც გადამდგარი მერია პასუხისმგებელი პოლიტიკურად ამ თემაზე, ასევე ადმინისტრაცია აუცილებელია, ცენტრალური ხელისუფლება, ჩვენც მოქალაქეები, რომლებიც ვაძლევთ უფლებას მერის და საკრებულოს ურთიერთობა აი ამ სკანდალური SMS გზავნილით, ხო, როდესაც უპირობოდ დათანხმდა მაკონტროლებელი ორგანოს უწყების ხელმძღვანელი მერს. ნამდვილად, მაგრამ საკრებულოს, რომელიც არის წარმომადგენლობითი კოლეგიური ორგანო, არ უნდა აინტერესებდეს
საკუთარი ქალაქის ჩვენ დღეს მოვისმინეთ რომ ცნობად მივიღებთო. ხო, ნუ ეს კანონმდებლობით ასეა, მაგრამ სხვა დავითანხმებითო. კი ბატონო, მადლობა. ბატონო, თქვენ მინდა გკითხოთ ასეთი რამ. ჩვენი კოლეგები ბათუმელებიდან წერდნენ იმის შესახებ, რომ იყო შანტაჟი, რომ ემუქრებოდნენ ლაშა კომახიძეს დაპატიმრებით, თუმცა ასევე ჩვენს კოლეგებს ჰქონდათ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ უპირობოდ გადადგომას მერი არ აპირებდა. ჩვენ დღეს ძალიან სუსტი არგუმენტები მოვისმინეთ თუ მეთანხმებით ამ შეფასებაში აღწი რა მივიღეთ გარიგება რომელშიც ორივე მხარე კმაყოფილი დარჩა თუ უფრო მეტად იძულება რის სანაცვლოდ აი რამ შეიძლებოდა აი რა მიაღებინა გადაწყვეტილება რა ტიპის იძულებამ რა ტიპის შანტაჟმა აქვს დღეს ლაშა კომახიძეს ისეთი პრობლემები რომ მაგალითად ხელისუფლებამ მთავრობამ პარტიულმა ვერტიკალმა ის გამოიჭიროს რაღაცაში და უფრო მეტად ააშანტაჟოს. არ ვიცი თუ ესეთი რაიმე გადაცდომები არსებობს ლაშა კომახიძეს მხრიდან, მაშინ არსებობს შესაბამისი უწყებები, რომელიც უნდა გამოიძიოს და პასუხისგებლობა. ეს და დროული უნდა იყოს ეს უბედურება ჩვენი საზოგადოების და ჩვენი ხელისუფლების თუ ადამიანს რაიმე ჩადენილი გაქვს და ამით შანტაჟი ხდებოდა. მე არ ვიცი, ახლა მართლა ვერ გეტყვის, უბრალოდ ჩვენთან პრობლემა რა არის? ხო, ლაშა კომახიძეზე არაა საუბარი. ნებისმიერი გადადგარი მერი ვინც აქამდე გადადგა და რაზეც მალხაზი საუბრობდა, ვინც შემდგომში გადადგა, იგენი არ თვლიან თავს ანგარიშვალდებულებით მოსახლეობის წინაშე. ისინი ანგარიშვალდებული არიან ხელისუფლების წინაშე, რომელიც მას წარადგინა. ამ შემთხვევაში ხელისუფლებაში გულისხმობ კონკრეტულ ადამიანებს და არა თვლიანად ხელისუფლებას. იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც თვლის თავს, რომ ის მოქალაქეების წინაშე ანგარიშვალდებული, არ გადადგება და თუ არის რაღაც ფაქტები, რომელიც მეტყველებს იმაზე, რომ შანტაჟი არის, აი თქვენ რომ ბძანეთ პირველ კითხვის დროს, რომ რა შეიძლება ყოფილიყო ესეთი, რომ პროექტები გაჩერდებოდა. ალბათ ეტყოდნენ, რომ დაფინანსებას ვერ მიიღებ, იმიტომ რომ ძალიან უცნაური ამ კრიზისის დროს ქალაქის მერის გადადგომა იმ ფონზე, რომ ორშაბათს უნდა წარადგინა ანტიკრიზისული გეგმა და ამას ყველა დაელოდებოდა ამას. იმიტომ რომ კრიზის, ანუ ძალიან რთული ეკონომიკური მდგომარეობა ქუჩაში რო გახვიდეთ, თვალნათ მიხედავთ, ტურისტები არ არის და ობიექტებიც არიელია, სასტუმროები და კაფეები და ესე შემდეგ. ამიტომ აქ საუბარია იმაზე, რომ ეს ხელისუფლება ამით ის გავიგეთ, რომ დეცენტრალიზაცია აღარ არსებობს ქვეყანაში, ის გავიგეთ, რომ ეს თვითმმართველობა ფორმალურად თვითმმართველობა და არა აქვს მნიშვნელობა ქალაქის მოსახლეობა აირჩევს მერს თუ არ აირჩევს მერს. ვიღაცას ერთ დღეს არ მოეწონება არ ვიცი არჩეული მერის განცხადება ან მოქმედება და შესაბამისად მიიღებს გადაწყვეტილებას და აიძულებს ქალაქის მერის გადადგომაზე, რომელიც გადადგომის მომენტში იმაზე კი არ საუბრობს, რატო გადადგა, არამედ მადლობების გადახდებით დაიწყებს იგივე ვთქვათ ხელისუფლების მიმართ, იგივე მართველი ძალის მიმართ და ასე შემდეგ. ეს ერთ-ერთი მაჩვენებელია. დროებით დავალებების შესაძლებლობა. ამდენი მადლობის და რაღაცების გადახდას რომ ვისმენთ გადამდგარი პირებისა, ეს არის იმის მაჩვენებელი, რომ ეს ადამიანები ფიქრობენ, რომ შემდგომში მათი დასაქმება მოახდინოს ხელისუფლებას. სხვა ესეთი ახსნა ერთადერთი მერი იყო, რომელმაც პირდაპირ თქვა, რაში იყო მდგომარეობა, როდესაც ადამიანი თანამდებობას ტოვებდა. დანარჩენებს არანაირი განმარტება არ გაუკეთებია და აქვე ის გარემოება გავითვალისწინოთ უნდა რომ ნებისმიერი ადამიანის პოლიტიკური ბექგრაუნდი ან ჩვენთან ქალაქის მერები პოლიტიკოსებად ვერ ჩამოყალიბდნენ. იმიტომ სულ ვიღაცაზე არიან დამოკიდებულები, სულ არიან შიშის ქვეშ, იმიტომ ვაი და ხვალე შეიძლება დამირეკოს ვიღაცამ და სამწუხაროდ პრემიერ-მინისტრის რო შეიცვალა საქართველოში ავტომატურად მოყვა მერების გადადგომა, ანუ როდესაც ბატონი კვირიკაშვილი დატოვა თანამდებობა და გადადგა თავრობის თავმჯდომარეც მიყვა. ხო, თავრობის თავმჯდომარე ავტომატურად მოხდა საქართველოში მერების რვა. ხო, ჩვენ რას უბრალოდ ვღებულობთ? თუ ოქტომბრის არჩევნების შემდეგ პოლიტიკური ბალანსი შეიცვლება, ჩვენ შეიძლება ახალი მერი ვივიღოთ. პრობლემა იმაში კი არა რომ მინიდანში, პრობლემა იმაშია რომ ჩვენ წელიწადზე მეტი დრო გვეყოლება მერი, რომელიც არ არის ჩვენს მიერ არჩეული, რომელიც არის დანიშნული და ის ავტომატურად ანგარიშვალდებულია იმ ადამიანის მიმართ, თუ ჯგუფის მიმართ, ვინც ის დანიშნა. ანუ აი ამ სიტუაციაში ფაქტორზეც მითხარით და უნდა დავასრულოთ. აი ჩემთვის მე თავრობიდან გადმოინაცვლა თვითმმართველობაში. გასაგებია თავრობა ახლა მოძებნიდა იმ ადამიანს, ვისაც ყველაზე მეტად ენდობა, მაგრამ
აქ როდესაც დანიშნვაზეა საუბარი, ჩემთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს დანიშნვა. გვარის სახელს და ყოფილი მისი თანამდებობის სტატუსი ის იქნება დანიშნული, ის ჩემი არჩეული არა. მე არ ვიცი ახლა ახალი დანიშნული მერი რას გააკეთებს და რას ვერ გააკეთებს, მაგრამ ჩვენ იმაზეც უნდა ვისაუბროთ, რომ ლაშა კომახიძე ახლა არაფერი არ გაუკეთებია, ესე არ ვიტყვით, მაგრამ ჩვენ ყველას დაგვამახსოვრდება იმ გადაწყვეტილებით, რაც იყო არაპოპულარული. კი ბატონო. ახლა რა გამოდის ყველაფერი გააკეთებიეს და ერთ ამას დღეს უთხრენ წადის სახში. კი ბატონო, პერსპექტივაში როგორ ხედავთ ნებისმიერი მერი უნდა დაფიქრდეს გადაწყვეტილების მიღების დროს რა შეიძლება მოყვეს ამას. აი ესეთ გადაწყვეტილების ისტორიაში თავისი გადაწყვეტილებებით. კი ბატონო, მადლობა. ყველა ადამიანი ვინც თვითმმართველობის მნიშვნელობას ამცირებს, აკრინებს და ეს ადამიანები არიან ხელისუფლებაში, არიან სხვათა შორის ისეთი ადამიანებიც, რომლებიც თავის დროზე წარმოადგენენ თვითმმართველობას და არაფერი გაუკეთებიათ ამის გასაძლიერებლად. ასეთი ადამიანების რიცხვი ჩაეწერებიან ის ყოფილი მერების, რომლებიც გადადგნენ. ნებისმიერი პირი, რომელიც თვითმმართველობის მნიშვნელობას ვერ იაზრებს, ან იცის და შეგნებულად აკეთებენ ყველაფერს მუნიციპალიტეტების დასასუსტებლად, ისინი ასუსტებენ ადგილობრივ დემოკრატიას. და დემოკრატია კიდე ადგილობრივი, ასე ვთქვათ, ინიციატივების და ადგილზე სიძლიერის გარეშე არ არსებობს. არ გამორიცხულია, რომ თუნდაც მთავრობის ადმინისტრაციის თუ ცენტრალური ხელისუფლების ხარდაჭერის პირობებში ბატონმა არჩილ ჩიქოვანმა უფრო მყარად იგრძნოს თავი ამ პოზიციაზე, ვიდრე ლაშა კომახიძე იყო, იმიტომ რომ ლაშა კომახიძეს მინიმუმ 30,000 ადამიანის პირდაპირ ხარდაჭერა ჰქონდა, რა ფორმით მოხდა ეს კიდე სხვა საკითხია, მისი მონაგარი რა არის ამ ხმაში და თქვათ ვისი რა წილი არის პარტიის და თქვათ თუ მათი არაფორმალური ლიდერის, მაგრამ ეს ადამიანი იქნება დანიშნული პრაქტიკულად არა ლაშა კომახიძის მიერ, არამედ აჭარის მთავრობის მიერ. და ძალიან ნაკლები ლეგიტიმაციით. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო იქნება როგორ განვითარდება მოვლენები და აი საარჩევნო პერიოდში მოვალეობის შემსრულებელი ბატონი არჩილ ჩიქოვანი რას შესძენს პარტიას, ესეც საინტერესო იქნება და ყველაზე ალბათ რაზეც ჩვენც მედიამაც და საზოგადოებამაც თქვენთან ერთად მესამე სექტორის სამოქალაქო საზოგადოებასთან ერთად უნდა ვაკონტროლოთ, არის სწორედ ეს, რას გაუკეთებს ქალაქს მერი, რომელმაც ჩაანაცვლა ქალაქის უმრავლესობით არჩეული მერი. მადლობა თქვენ, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები და უპასუხეთ ჩვენს შეკითხვებს. გადაცემის დასკვნით ბლოგში ჩვენი სტუმრები იყვნენ ასლან ჭანიძე, თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის თავმჯდომარე და მალხაზ ჭკადუა, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ბათუმის ოფისის მენეჯერი. ასეთი იყო დღეს სათქმელი, მე ირინა ყურუა ვარ. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ერთი კვირით გემშვიდობებით.